კონსტიტუციით გვაქვს უფლება, რომ გავაპროტესტოთ. თვითონ, როდესაც ეს მთავრობა მოდიოდა, მაშინ ამბობდა, რომ გააპროტესტებთ. არ დაინდოთ არავინო, გამოდითო, თუ ვინმე ცუდს დააშავებს და რამეს გააკეთებსო, გამოდით, პირველი ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, მე დაგიჭერთ ამაში მხარს. ეხლა ძალიან შეიცვალა მდგომარეობა. მსგავსი მე არ მახსოვს მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. ანუ მჟავანაძის დროიდან მოყოლებული სულ ვარ პროტესტში, 78 წელსაც აქ ვიყავი, 9 აპრილსაც, ყოველი მთავრობის დროს თუ არ მომწონდა რამე ვაპროტესტებდი, მაგრამ აი ესეთი საშინელი მთავრობა ეხლა რო არის. და თუნდაც ის კურსი, საითაც ვიყავთ ქვეყანა, ის სისტემა, რომელსაც აშენებენ ამ კორუმპირებულ სისტემას, მსგავსი არასოდეს არ ყოფილა. დანაშაულებები, რომლებსაც ესენი ჩადიან, მე არ ვიცი, აი ვინ უნდა მოითმინოს ეს. თავად კორუმპირებულები სხვებს აპატიმრებენ. და არ ვიცი, გავიცინო, ვიტირო, რა გავაკეთო. ტროტუარზე დგომისთვის ხვალ არის სასამართლო ჩანიშნა. თავად მე ჩემი თავიდან გამომდინარე, თითქმის ყოველ დღე გამოვდივარ და ვაპროტესტებ. არ შემშინებია. მგონი რომ ხალხს არ შეეშინდება. გამოვა, გააპროტესტებს და ეს მთავრობა, არ ვიცი, მთავრობასაც ვერ დავარქმევ. ხალხის ძალას ვერ გადაურჩევ.